30 იანვარს ტყიბულის მინდელის სახელობის შახტაში მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით კომენტარს აკეთებს ტყიბულის მეშახტეთა პირველადი პროფესიული კავშირის თავმჯდომარე. გაგა ისაკაძე აფეთქების გამომწვევ მიზეზზე საუბრობს. მისი თქმით, მოკვლევის შედეგად ლოგიკურ მიზეზად ქანებიდან მეთანის უეცარი გამოდევნა სახელდება. მისივე განმარტებით, შახტაში შრომის უსაფრთხოება და მასთან დაკავშირებული კიდევ რამდენიმე საკითხი ტექნიკურ კუთხესთან ერთად დასახვეწია. საბოლოოდ დასკვნა, თუ რამ გამოიწვია მეთანის დაგროვება და შემდგომ აფეთქება. დეტალური კვლევა ამ დრომდე მიმდინარეობს შრომის ინსპექციისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. შეგახსენებთ, რომ ტრაგედია შახტაში 30 იანვარს 23 საათზე მოხდა, რა დროსაც მეშახტეების ბრიგადა ქვანახშირის მოპოვების სამუშაოებს ახორციელებდა. შემთხვევის შედეგად ერთი პირი გარდაიცვალა, 8 კი მძიმედ დაშავდა. ახლა 11 საათზე მოხდა აფეთქება, სადაც მეორე ნომერ უბანში, სადაც აფეთქდა მეთანი. რამ გამოიწვია მეთანის დაგროვება, რამ გამოიწვია მისი აფეთქება, ამაზე შეიქმნა როგორც შიდა კომისია, ასევე ჩამოსული არის შრომის ინსპექცია, ასევე ეკონომიკური ზედამხედველობის სამსახური, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებენ ყველაფერს და დარწმუნებულიო, რომ უმოკლეს ვადებში გახდება ცნობილი, თუ რის გამო აფეთქდა მეთანი შახტში, რატო იყო დაგროვებული, არ უნდა ყოფილიყო ფაქტია, არ უნდა მომხდარიყო იმ მანძილზე ტალღის გამოსროლა აფეთქების დროს, სადაც მეშახტები იმყოფებოდნენ. აქედან გამომდინარე, მე თვითონაც გავიარე რამოდენიმე დასაქმებულთან და ფიქრობთ, ეს რა თქმა უნდა წინასწარ ვერ ვიტყვი რაფერს, უბრალოდ ფიქრობთ, რომ იყო მეთანის უეცარი გამოდევნა ქანებიდან რა. შრომის უსაფრთხოება, ეხა რო გითხრათ, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შრომის უსაფრთხოება იყოს მინიმუმამდე დაყვანილი ტყიბულის შახტებში. იქიდან გამომდინარე, რომ დაახლოებით უკვე 3 წელიწადია, რაც ეს ახალი კომპანია შემოვიდა. წინა კომპანიისგან განსხვავებით, ახალი კომპანია ყოველთვის ამბობდა, რომ მისთვის არ იყო პრიორიტეტი რა რაოდენობით ნახშირს ამოიღებდა მაღარ შახტიდან, მისთვის პრიორიტეტი იყო ადამიანის ჯანმრთელობა პირველ რიგში და ამაზე აკეთებდა აქცენტს. და შემიძლია ვთქვა, რომ ისეთ დისციპლინის კუთხით გაუმჯობესდა რაღაცაები. დისციპლინის კუთხით და ტექნოლოგიური კუთხით, აი კიდევ არის ეს დანადგარი მონიტორს, რომელსაც ეძახიან, რასაც უნდა დაეფიქსირებია გაზის რაოდენობა შახტში, რა რაოდენობის გაზი იყო, მაგრამ როგორც ჩანს შეცდა და კიდევ ერთხელ მეორებ, რომ დასახვეწი არის კიდევ უფრო ტექნიკური კუთხით.